იპოვეთ თუ არა სამსახურს, პერიოდი ავიღოთ ერთი თვე, ერთი თვის განმავლობაში ვნახოთ შეძლებთ თუ არა თქვენ სამსახურის პოვნას. კი ბატონო, ერთი თვის განმავლობაში იპოვით თქვენ სამსახურს, აი მაღალი ძალები დაგეხმარებიან, გამოგიწვდიან თავიანთი დახმარების ხელს. თქვენ შესაძლოა ძალიან ბევრ ძალისხმევას, დიდ ძალისხმევას, ძალას და ენერგიას დებდით, ბევრს ცდილობდით იმისთვის, რომ სამსახური გეპოვათ, მაგრამ აი რაღაცნაირად თითქოს არ იცვლებოდა თქვენი სიტუაცია და ერთ წრეზე დადიოდა აი ეს თქვენი სიტუაცია, არ იცვლებოდა არაფერი. მაგრამ აი აქ შეიცვლება თქვენი სიტუაცია სამყაროც და მაღალი ძალებიც გეხმარებიან და ეს რაღაცა ეტაპი დასრულდება თქვენს ცხოვრებაში, როცა ძალიან ბევრს ცდილობდით და არ გამოდიოდა არაფერი. აქ დაგეხმარებიან ნამდვილად, მიიღებთ დახმარებას, აი თითქოს თქვენი ცოდნის რეალიზებას შეძლებთ, თქვენი ცოდნის გაცემას, რაც თქვენ იცით. და ფინანსურად ძალიან კარგად იქნებით, ანუ სამსახურს იპოვით, კი ბატონო, და ფინანსურადაც ეს იქნება ძალიან კარგის მომტანი თქვენთვის. ფეხზე დადგებით ფინანსურად ძალიან მყარად. და აი ეს თქვენი უცვლელი მდგომარეობა, აი მიიღებთ იმას, რაც თქვენ გსურთ, მიიღებთ სიხარულს, ბედნიერებას, კმაყოფილებას, სიმშვიდეს, თქვენს ემოციურ სიმშვიდეს, უცვლელი თქვენი ფინანსური მდგომარეობა, უცვლელი მდგომარეობა სამსახურთან დაკავშირებით, რა თითქოს შეჩერებული, არაფერი არ იცვლებოდა, ფინანსურადაც არ იყავით კმაყოფილი და ვერ იღებდით იმას, რაც თქვენ გინდოდათ, აქ შეიცვლება აი ეს სიტუაციები ძალიან ბევრს ფიქრობდით ფინანსებზე, მაგრამ აი აქ ძალიან კარგ ფინანსებს მიიღებთ სამსახურთან ერთად. ანუ ის სამსახური, რასაც თქვენ ნახავთ, იქნება ძალიან კარგი ფინანსების მომტანი თქვენთვის. აქ კი იმუშავებთ თქვენ, მოგიწევთ მუშაობა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი მატერიალურად ძალიან კარგ შედეგს მიიღებთ თქვენ. ყველა ის დაბრკოლება, ბარიერი, რაც ხელს გიშლიდათ აქამდე და ვერ იღებდით აი იმ სამსახურს, ფინანსებს, ეს ყველაფერი დასრულდება და ახალი ეტაპი დაიწყება თქვენს ცხოვრებაში სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. და აი ნახეთ, ფინანსურად ძალიან, ძალიან მყარი და ისეთი მდგომარეობა გექნებათ. სამსახურს ამ პერიოდის განმავლობაში იპოვით, დაგეხმარებიან, როგორც გითხარით, სამყარო და მაღალი ძალები და ეს სამსახური თქვენ მოგიტანთ ძალიან კარგ ფინანსურ მდგომარეობას. საგრძნობლად გაუმჯობესდება თქვენი.